გიორგი ერისთავის სახელობის გორის სახელმწიფო დრამატულ თეატრსა და გორის სასწავლო უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი მიზნად ისახავს სტუდენტების აქტიურ თანამშრომლობას. მემორანდუმის ფარგლებში სტუდენტები თეატრის ბილეთებს ნახევარ ფასად შეიძენენ. ეს მემორანდუმი კიდევ უფრო ხელს შეუწყობს სტუდენტი ახალგაზრდობის კულტურული ცნობიერების გაღრმავებას და გაფართოებას, მათი ცოდნის დიაპაზონის გაზრდას, ვინაიდან თეატრი არის ჩვენი სულის ნაწილი. გიორგი ერისთავის გორის სახელმწიფო დრამატული თეატრი ითანამშრომლებს აქტიურად გორის სასწავლო უნივერსიტეტთან. ეს შეეხება სტუდენტების პროფესიულ დაოსტადებასთან ერთად ჩვენ შევუწყობთ მათ კულტურული და ხელოვნების მიმართ ინტერესის გაღრმავებას. მათ შევთავაზებთ ჩვენ სპექტაკლებს, რომლებიც ვთქვათ შესაბამისად დაბალი ფასით. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დროული, იმიტომ რომ გარკვეულ პერიოდში თეატრსა და მაყურებელს შორის გაწყდა კავშირი, რაც განაპირობა იმან, რომ მოზარდი თაობა, რომლებიც სკოლაში სწავლობენ, ჩამოცილდა თეატრს, მერე ის თაობა უნივერსიტეტში აბარებს, ინსტიტუტში აბარებს და აი ასე ნელ-ნელა თითქოს რაღაცა ჩატეხილი ხიდივით გამოჩნდა.